საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 25 თებერვლიდან საქალაქთაშორისო მიმოსვლა აღდგა. ეს ნიშნავს, რომ მგზავრებს გადაადგილება როგორც რკინიგზით, ასევე სამარშრუტო ტაქსებით შეეძლებათ. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე ნარჩუნდება რეგულაციებამდე არსებული სამგზავრო ტარიფები. გია გოგბერაშვილის განცხადებით, საბოლოოდ თუ რა ღირებულება დარჩება, ამას მგზავრთა განამყვანების შეხვედრაზე გადაწყვეტენ. ზესტაფონის სადგურიდან, რაც მანქანები გადის საქალაქთაშორისო მოძრაობა, საიდაც ხდება, ფასები ამ ეტაპზე შენარჩუნებულია ის, რაც იყო თბილისედაც, ქუთაისედაც, ბათუმზედაც, მაგრამ სავარაუდოდ 5-7 რიცხვში, 10 რიცხვამდე ჩვენ ყველა სადგურები შევიკრიბებით და ბუნებრივია მიიღება ჩვენ თამაშის წესებს ვერ ვკარნახობთ ვერავის, მიიღება გადაწყვეტილება და შეიცვლება თუ არა გადაწყვეტილება მგზავრობის ღირებულებასთან დაკავშირებით, გაცნობებთ მხოლოდ მას შემდეგ. რეგულაციების დაცვა როგორ მოხდება? რეგულაციები ის რაც იყო თავიდან დაწესებული პირბადე აუცილებელი მოთხოვნა არის და შიგნით მანქანები მძღოლის აუცილებლად ტესტირებას გაილის, რეისში ჩავა თბილისში და იქ დეზინფექცია ჩაუტარებ, ჩამოვა და თავისთავად დეზინფექცია ჩაუტარებ. გადაადგილების აღდგენას მიესალმებიან თავად მძღოლებიც და მგზავრთა დამოკიდებულების შესახებაც საუბრობენ, თუმცა აღნიშნავენ, რომ კომენდანტის საათი უნდა შემცირდეს და მოძრაობისთვის გამოყოფილი დრო გაიზარდოს. რეგულაციები ჩვეულებრივად აიცვება, პირბადეები თავისთავად ცხადია, სითხეც იქნება გამოყოფილი ხელის დასამუშავებელ ხსნარები თითოეულ მანქანის, ფასი ჯერჯერობით არ აიწევა, ამ ეტაპზე ჩვეულებრივად იგივე ფასია და ეს მგზავრებიც ითხოვდნენ რა, უნდოდა ტრანსპორტირება არ იყო, მაგრამ ერთი პრობლემა გვაქვს. 9 საათზე რომ არის ეს კომენდანტის საათი, ეს თუ არ გადიწია მაინც, მოხსნაზე ახ არ არის საუბარი, მაგრამ 1-2 საათით მაინც უნდა გაიწიოს, რომ შედგეს რა მოძრაობა. საქალაქთაშორისო ტრანსპორტის აღდგენას დადებითად აფასებს მოსახლეობა, თუმცა მგზავრობის ღირებულების გაზრდა, როგორც თავად ამბობენ, მათ ეკონომიკურ მდგომარეობას დაამძიმებს. დავი ყველაფერი გაძვიდა და მაგასაც მოიმატებს ფას. შეობა რო აღსღა ძალიან კარგია, მაგრამ გაძვირება არ არის კარგი, იმიტომ რომ არ გვაქვს საშუალება და ვერ ვიხდით. ფული არ გვაქვს და მოემატებ რადგან გაგვიხადოთ. პენსია გვაქვს 200 მანეთი და რომ აღდგა კარგია, ძალიან კარგი, იმიტომ საკმაოდ ძვირი იყო მგზავრობა. 30 ლარი აქედან 30 იქედან, ეს ახლა ყველას არ შეუძლია ამის გადახდა, ამიტომ თავს იკავებდნენ და ახლა მოემატა ფასი, ეს ყველაფერი აისახება ოჯახის ბიუჯეტზე და ჯიბეზე, რა თქმა უნდა ცუდია, მაგრამ თუ სხვა გამოსავალი არ არის, ეხლა რა 30 ლარის გადახდას მაინც ჯობია 12 ლარი გადაიხადო, 13 ლარი გადაიხადო და იმგზავრო უსაფრთხო. ხვალიდან საქალაქთაშორისო მიმოსვლის აღდგენასთან ერთად სამგზავრო მატარებელი ხაშური ხარაგაული ზესტაფონი, ეგრეთ წოდებული მასტერაო, მგზავრთა გადაყვანას განაახლებს. როგორც ცნობილია, ხსენებული მარშრუტი აღნიშნული სამი მუნიციპალიტეტის მოსახლეობის ნაწილისთვის გადაადგილების უალტერნატივო საშუალებაა და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მასტერაო მგზავრთა გადაყვანას, როგორც ხარაგაულის მერი სპექტრი სატელეფონო კომენტარში ამბობს, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების შესაბამისად განაახლებს. ეს არის უმნიშვნელოვანესი, რადგანაც როგორც საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული მოქალაქეები გადაადგილდებიან სტაბილურად ყოველდღიურ ფორმატში. ამაზე ისე კერძო სექტორი და რა თქმა უნდა ზოგადად გადაადგილების არის კომფორტული იმ თვალსაზრისით, რომ მორგებული არის მოსახლეობის საჭიროებებზე, დრო არის სწორად ჩერჩეული და რაც თავარია, ეს არის ძალიან იაფი ღირებულების, ასე ვთქვათ, გადაადგილების საშუალება. ამიტომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ რკინიგზის, საქართველოს რკინიგზის ამარა არ დაგვიტოვებია ეს თემა, როგორც კი გააჩნდა ერთობლივად პრობლემის მოგვარების საჭიროება, გულისხმობთ, რომ მოქალაქე უსაფრთხოებიდან გამომდინარე თერმოსკრინინგის წარმოების კუთხით პასუხისმგებლობა აგვიღო მუნიციპალიტეტებს, ჩვენ ეს გავაკეთეთ, დავამატეთ გარკვეული, ესე იგი ჩვენ საზოგადოების ჯანდაცვის მიმართულებას მივეცით გარკვეული დამატებითი დავალებები იმისათვის, რომ აი ამ საგარეუბნო მატარებელზე მოძრაობისას თერმოსკრინინგის პასუხისმგებლობა აიღოთ მათ თავენთავს და ესეც ხდება. ასე რომ გარდა სიაფისა, გარდა მორგებული გრაფიკისა მოსახლეობაზე, იქ უნდა იყოს უსაფრთხო გარემო, ანუ თერმოსკრინინგით უნდა იყოს გამოვლენილი, რომ ადამიანები, რომლებიც მოძრაობენ პანდემიის თვალსაზრისით, იქ იქნებიან დაცულები.
გზავრთა უსაფრთხოებისა და პანდემიის საპრევენციო ღონისძიებების გატარებას შესაბამისი მუნიციპალური სამსახურები უზრუნველყოფენ. აღსანიშნავია, რომ პროცესში მონაწილეობს ესტაფონის მერიაც, რომელიც საჭირო კადრით უზრუნველყოფს მგზავრთა თერმოსკრინინგის პროცესს. შესაბამისი გადაწყვეტილება საკრებულოს სხდომაზე იქნა მიღებული. Ჩხარში ნომერ მეორე საჯარო სკოლის მშენებლობა დასრულდა. Პროექტი ითვალისწინებდა 60 ბავშვზე გათვლილი. Თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სკოლის მშენებლობას. Ის მუნიციპალური განვითარების ფონდმა განახორციელა, ღირებულებამ კი მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. Ამ შენობაში, რომელიც წარმოადგენს ჩხარის იატაკის ფილების ქარხნის ადმინისტრაციის შენობას, ვიმყოფებით 2003 წლიდან, დროებით სარგებლობაში მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით აგვიშენდა უკვე ახალი სკოლა, რომელშიდაც ძალიან მალე გადავალთ, ალბათ დაახლოებით ერთ თვეში. მეც უკვე თითქმის დასრულებული ამ შენებლობა. ამჟამად დაახლოებით 35 ბავშვი ყავს სკოლაში, მაგრამ გვაქვს შემოდინება, უკვე დაიწყო ბავშვების რაოდენობის ზრდაც და უახლოეს მომავალში ვიცით, რომ უკვე სადაც კლასებში იყო 2 და 3 ბავშვი, ახლა უკვავს 8, 7 და მომავალში ველოდებით ისევ 8 ბავშვს. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ საქართველოს მასშტაბით 2020 წელს დაასრულა 20 ახალი სკოლის მშენებლობა 1530 მოსწავლისთვის. მიმდინარე წელს გაგრძელდება კიდევ 51 სკოლის მშენებლობა 7020 ბავშვისთვის. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ მშენებლობისა და რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით ააშენებს 66 სკოლას. რეაბილიტაციისა და ენერგოეფექტური კომპონენტის გაძლიერების სამუშაოებს კი 100 სკოლაში განახორციელებს. შრომით უფლებებზე მეტად ინფორმირებული ქალი უდრის მეტად დაცულ ქალს. ეს არის პროექტი, რომელიც საჯარო და კერძო სექტორში დასაქმებული ქალბატონებისთვის სასწავლო სემინარის სახით ჩატარდა ზესტაფონში, რომელიც მერიის მხარდაჭერით ასოციაციამ ქალები რეგიონების განვითარებისთვის მოაწყო. ტრენინგის მიზანს შრომით უფლებებზე ქალთა ინფორმირებულობა წარმოადგენს, რომელიც მათ შესაძლებლობას აძლევს იცოდნენ კონკრეტულად რა საკითხებს მიაქციონ ყურადღება იმისთვის, რომ მათი დაცვის მექანიზმები მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი. პროექტი იმერეთის 12 მუნიციპალიტეტში ხორციელდება, შესაბამისად იგეგმება პიარ კამპანიები. ეს დღევანდელი ტრენინგი იყო ძალიან ინტერაქტიული. მასში მონაწილეობდნენ როგორც დამსაქმებლები, ასევე დასაქმებულები, ასევე სამუშაოს მაძიებლები და მათთვის ის ინფორმაცია იქნა მიწოდებული, რასაც გვავალდებულებს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება და რაც მათთვის არის ძალიან სასარგებლო ინფორმაცია. რო აუდიტორია იყოს სწორად შერჩეული, იმიტომ რომ ნამდვილად ისმები, რასაც ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, ჭირდებოდა სწორედ ამ ადამიანებს. ისინი დაინტერესებულები არიან შრომითი სტანდარტებით, ზოგადად კანონში ამ მიმართულებით რა ცვლილებებიც განხორციელდა. ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ მიგვეწოდებინა ინფორმაცია, თუ რა სტანდარტები უნდა იქნეს დაცული, თუ რა ფაქტორები უნდა გაითვალისწინონ დასაქმების შემთხვევაში. ვისაუბრეთ შრომით ხელშეკრულების დადების წესზე, შეწყვეტის წესზე, სტაჟირებაზე, ზე განაკვეთურ სამუშაოზე, ასევე შვებულებაზე. ანუ ის თემები მოიცავით, რაც ასე ვთქვათ, ძირითადად, რასაც ძირითადად მოიცავს შრომის კოდექსი.